Ruiz დასრულების შემდეგ ბოდბელმა ეპისკოპოსმა იაკობმა მრევლს ქადაგებით მიმართა მან უკრაინაში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრა. უკრაინა თავს იცავს. ჩვენ რომ შემოგვივარდნენ ან ნებისმიერ ქვეყანას შეუვარდნენ, თავს დავიცავთ, ხომ? ყველანი თავს დავიცავთ და უფლება კი არა, ჩვენი მოვალეობაც არის და ღირსების საკითხია. ომის მთავარი ფინანსური წყარო არის გაზი და ნავთობი, ხო? ქვანახშირი. Ამეთი ხო ძალიან დიდი ფული შედის და ის ფული აწარმოებს კიდე ომს. საქართველოს რომ რაღაცას თხოვენ, ხო? გავიხსენოთ რომ ჩვენ ყოველთვის ხარში ვედექით და ხარში დაუდგებით უკრაინას. მაგრამ ომში ყოფმა ქვეყანამ, ხო? რაღაცა არასწორი რაღაცეებით, ხო? არ უნდა მოგმართოს ხოლმე. ადამიანები ვართ და ხშირად შეიძლება შეგვეშალოს. Ხშირად შეიძლება სულმოკლეები ვიყოთ, ვიღაცაზე რაღაც გადაბრალება გვინდოდეს, მაგრამ როცა ბოდიშია მოსახლეთ, ხო, შენდობა როცა სათქონ, ქრისტიანები ვართ და ერთმანეთს შენდობას უნდა ვთხოვოთ. 4 მილიონზე მეტი ადამიანი არის გასული უკრაინიდან საზღვარგარეთ, ხო? აყარეს თავის ქვეყნიდან გაიყვანეს. სადღაც 7 მილიონამდე კიდე თავის ქვეყანაში არის გადაადგილებული, ისე რომ თავის სახლებში ვერ არიან, ვერ ცხოვრობენ და რატომ უნდა ფიქრობდნენ ჩვენზე რომ თურმე ქართველების ბრალია მასე რომ დაემართა? ეს ხომ იდიოტობაა და იდიოტები აკეთებენ მაგას, ხო? ეს ხომ ტრობაა საერთოდ. როდის იყო საომარი რომ არ გვეომა ჩვენ? 17 ლაპარაკ ჩვენ ერზე შევეშვა და შიგნითაც ხომ იცოდნენ იმათმა რომ უნდა გავერთიანდეთ რა. არ შეიძლება ერთმა მხარემ მეორე საგინოს, მეორე მესამეს და ასე ერთმანეს ვაგინოთ. რა გახდა ერთი შერიგება? Როგორ დაუჯერო იმ ადამიანებს რა, უკრაინაზე უფრო მეც ფიქრობდეს, ან რუსეთზე უფრო მეც ფიქრობდეს, ვიდრე საქართველოსზე. ჩემთვის ხო, მასეთი რაღაცა ჯერ საქართველო და მერე ისევე სხვა ქვეყნები რა. თუ დედა არ გიყვარს შენი, სხვის დედას როგორ შეიყვარ, თუ მამა არ გიყვარს, სხვის მამას როგორ შეიყვარ, ამას ვამბობ მე.